საქართველოს პრემიერ-მინისტრი ვანო მერაბიშვილი სოფლის მეურნეობის მხარდაჭერის სამთავრობო პროგრამის ფარგლებში თიანეთის რაიონის სოფელ ნაქალაქარს ესტუმრა. მერაბიშვილი პირადად გაესწრო ადგილობრივი მოსახლეობის პრობლემებს და მათ დაძლევის გზებზე ისაუბრა. სოფელში ერთ-ერთ ოჯახში სტუმრობისას პრემიერ-მინისტრმა მსხვილფეხა პირუტყვის უფასო ვაქცინაციის სახელმწიფო პროგრამაზე ისაუბრა. პროგრამის თანახმად ქვეყნის მასშტაბით თურქულის ხოლო 1 სექტემბრიდან წალენჯიხის ჯილეხის ვაქცინაცია დაიწყება. ამ მიზნით 250 მობილური ჯგუფი შეიქმნა, რომელიც ვაქცინაციას 3000 სოფელში განახორციელებს. გადავწყვიტეთ, რომ პრევენციის სახით, იმისათვის, რომ არასოდეს არცერთი ფაქტი არ იყოს საქართველოში დაავადების, დავიწყებთ მასობრივ აცრებს. ეს აცრები გაგრძელდება უწყვეტად, იმისათვის, რომ არავითარი საფრთხე არ არსებობდეს. ჩვენ ავწერით მსხვილფეხა-რქოსანი პირუტყვი თურქული საწინააღმდეგო ვაქცინით, ასევე გაუკეთეთ სანომრე ნიშანი, რომელიც არის ინდივიდუალური, შედის ეს მონაცემთა საერთო ბაზაში და ხდება შემდგომ ამის იდენტიფიცირება.